Should old acquaintance be forgot and never brought to mind? Should old acquaintance be forgot and old lang syne? For old lang syne, my dear, for old lang syne, we'll take a cup of kindness. მოგილოცავთ ყველას მთელ საქართველოს დამდეგ 2025 წელს. თუ არ ვცდები, გველის წელიწადია და ყოფილიყოს სიკეთის და სიხარულის და ყველაფრის ახლის მომტანი. And surely ბუნებით ოპტიმისტი ვარ და მჯერავს, რომ 2024 აჯობებს ყოველნაირად. გილოცავთ ახალ 2025 წელს სიხარული, სიკეთის, ბედნიერების, წისქვის წელი ყოფილიყოს. გილოცავთ ახალ წელს, მინდა რომ ყველა ადამიანს გაასრულებოდეს ყველა სურვილი, და ყველა იყოს ბედნიერი, ჯანმრთელი. ჩვენ გვაქვს ბევრი ოცნებები და გვინდა, რომ აგვისრულოთ და ერთ-ერთი ოცნება არის, რომ მხატვრები გამოვიდეთ. seas between ყველას გილოცავთ დამდეგ ახალ წელს, ბედნიერი ყოფილიყოს, წარმატებული, აი ხვავით და ბარაკა ქონოდეთ. აი ყველა ახალგაზრდებს რო ხედავ, მიხარია, ბედნიერი ვარ. აქ ჩემ დახთან მოდიან ძირითადად ახალგაზრდები. სიამოვნებს თქვენთან ურთიერთობა, გაგახაროთ ღმერთი. შესაძლებლად რომ ვიტყვა, ორი სიყვარული ხარ წარმოდგენილი ეს? მე ხის ნაკეთობები მაქვს წარმოდგენილი, მექანიკური თოჯინები. ვფიქრობ, რომ საინტერესო არის. ამ ტიპით, ამ სახით ხის თოჯინებს არავინ არ გვთავაზობს ჯერჯერობით. იშვიათად მინახავს ესეთი თოჯინები. ხეზე მუშაობა ბუნებრივია, საინტერესო არის და პლუს აქ შემდეგ პროვოცირება გააკეთა მექანიკამ, მექანიზმების, ვთქვათ, სიყვარულმა და შევაჯერე ერთმანეთთან. თვითნასწავლი ხარ კიდევ? არა ვარ თვითნასწავლი, მე მხატვარი ვარ, სულ სხვა საქმითა ვარ პარალელურ რეჟიმში დაკავებული და ეხლა საახალწლო თემაზე მოვამზადე ეს თოჯინი. აგერ მაქვს აი ქართულ ფოლკლორთან დაკავშირებით არის ქართველი მიარღანი, რომელიც თან სადაგრძელოს გეუნებათ და თან არღანზედაც უკრავს. ესეც გარმონზე უკრავს, მექანიკურია ყველა დეტალი. აქ სალამურზედაც უკრავს. აქ ფანდური გვაქვს. აგერ გლეხი თხას თხა უნდა მოწველოს და ცოტა ურჩი თხა შეხვდა და რძე დაუღვარა. გისურვებთ ახალ წელს ბედნიერს, მშვიდობიანს. ჩემ თავს უსურებ, ჩემ თავსაც ბედნიერებას უსურებ და უკეთეს ნიშნებს. პირველ რიგში ბედნიერებას გისურვებთ, სურვილების ასრულებას გისურვებთ და კიდე მრავალ ყველაფერ კარგს გისურვებთ. შენ თავს? ჩემ თავს უსურვებ კარგ ნიშნებზე სწავლას მომავალ წელს და უფრო კარგი მომავალს. გილოცავთ ახალ წელს!